27 იანვარს, ანუ გუში ვახუშტი ბაგრატიონის ხიძე სარეკონსტრუქციო სამუშაოს დაწყების გამო მოძრაობა ცალმხრივად შეიზღუდა და სარემონტო სამუშაოს დასრულებამდე ასე დარჩება. უშუალოდ რა მონაკვეთამდე იქნება მოძრაობა შეზღუდული და ქალაქის რომელი ქუჩების გადატვირთვას გამოიწევს სარეკონსტრუქციო სამუშაო. ამის შესახებ ახლა თამარ რუბაშვილი ისაუბრებს, რომელიც უკვე ვახუშტის ხიძე იმყოფება. თამარ, დილამშვიდობისა, რომ გვიანბო, როგორ მიხვედით ავა და ჩვენ როგორ მივიდეთ? დილამშვიდობისა, ვახუშტის ხიდი ცალმხრივად უკვე გადაიკეტა. თბილისის მერიაში აცხადებენ, რომ ხიდი არის ავარიული და სწორედ ამიტომ აუცილებელი იყო სარემონტო სამუშაოს დაწყება და ეს სამუშაო ხუთი თვე გაგრძელდება. ამ ეტაპზე ცალმხრივად არის დაკეტილი ვახუშტის ხიდი. კონკრეტულად თუ რა მიმართულებით და როგორ შეგვიძლია ამ ხიდზე მოძრაობა, ამის შესახებ უკვე ჩვენი სტუმარი ისაუბრებს დეტალურად. პატრულ ინსპექტორი აკაკი ჭუბაბრია არის დღეს ჩვენთან ერთად. ბატონო აკაკი, დეტალურად რომ აუხსნათ ჩვენს მაყურებელს, ვახუშტის ხიდი ცალმხრივად დაკეტილია, თუმცა რა მიმართულებით და როგორ შეგვიძლია ვიმოძრაოთ ხიდზე? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებლებს. 2019 წლის 27 იანვარს ცალმხრივად შეიზღუდა ვახუშტი ბაგრატიონის სახელობის ხიდი. კერძოდ, მოძრაობა არის ცალმხრივი. ავტოტრანსპორტი მოძრაობს ვახუშტი ბაგრატიონის ხიდიდან სააკაძის მოედნის მიმართულებით ცალმხრივად, ხოლო სააკაძის მოედნიდან ჩამოსული ნაკადი, ანუ საბურთალოს ხრიდან ჩამოსული ნაკადი, იმოძრავებს მარჯვენა სანაპიროს გავლით და მათ შეუძლიათ ისარგებლონ თამარ მეფის ხიდით, ასევე გმირთა მოედნიდანაც. რაც შეეხება მარცხენა სანაპიროდან წამოსულ ნაკადს, ავტოტრანსპორტი შემოდის როგორც აგლაძის ქუჩიდან, ასევე ქუთაისის ქუჩიდანაც. და ადგილზე ასევე მობილიზებული არიან პატრულ ინსპექტორები, ჩამოქვეითებული, რომლებიც არეგულირებენ საგზაო მოძრაობას, ეხმარებიან, რომ მოძრაობა უფრო სწრაფად გავიდეს, ასე ვთქვათ, და უფრო უსაფრთხოდ. აი ხა ჩვენს კაცს უკან შეგვიძლია მაყურებელს ვაჩვენოთ, რომ იყო შემთხვევა, როდესაც საპირისპირო მიმართულებით მოძრავ ზოლში შემოვიდა ავტომობილი. ანუ ესეთი შემთხვევები რამდენად ხშირია? მეორე დღეა უკვე დაკეტილია ვახუშტის ხიდი, მაინც ინფორმაცია ნაკლებად აქვთ როგორ ჩანს მძღოლებს. იყო თუ არა კიდევ თქვა მსგავსი შემთხვევა და აი როგორ კონტროლდება, რომ მსგავსი შემთხვევები აღარ მოხდეს? შეიძლება ითქვას, რომ მსგავსი შემთხვევა ეს პირველად მოხდა დღეს დილით. თუმცა არის განლაგებული საგზაო ნიშნები, ასევე ბეტონის ჯებირებით არის გადაკეტილი გზა. ასევე როგორც წაღან აღნიშნე, ადგილზე არიან პატრულ ინსპექტორები ქვეითად, რომლებიც არეგულირებენ მოძრაობას და ყველა მძღოლი უნდა დაემორჩილოს პატრულ ინსპექტორის მოთხოვნებს, რომ მსგავსი ფაქტები თავიდან ავირიდოთ. კი ბატონო, თბილისში ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ეს არის საცობები. ამ შემთხვევაში, როდესაც ეს ხიდი ნაწილობრივ გადაკეტილია, როგორ მოხდება ამ ნაკადების გადანაწილება და ასე ვთქვათ, დამატებით საცობებს ველოდებით თუ არა? ანუ საპატრულო პოლიცია რამდენად მზად არის ამისთვის? რა თქმა უნდა, გარკვეულ შეფერხებებს გამოიწვევს ქალაქის სხვადასხვა ადგილებში, თუმცა მიუხედავად ამისა, ჩვენ მზად ვართ ამისათვის და ყველა საკვანძო ადგილზე, ყველა იმ ადგილზე, სადაც არის მოსალოდნელი, რომ დაიტვირთოს საგზაო მოძრაობა, პატრულ ინსპექტორები იქნებიან მობილიზებული და დაეხმარებიან მოძრაობას. განსაკუთრებით პიკის საათებში, როდესაც ხდება ავტოტრანსპორტის, ასე ვთქვათ, მომატება ქალაქის სხვადასხვა ადგილებში, სწორედ იქ იქნებიან პატრულ ინსპექტორები და საპატრულო ეკიპაჟები მობილიზებული. და დაეხმარებით მოძრაობას მაქსიმალურად. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. პატრულ ინსპექტორი აკაკი ჭუბაბრია იყო დღეს ჩვენთან ერთად. მე მაყურებელს კიდევ ერთხელ ავუხსნი, რომ ხიდი არის ცალმხრივად გადაკეტილი. თქვენ შეგიძლიათ ვახუშტის ხიდზე, აი შეგვიძლია ვნახოთ, იმოძრაოთ ქვედა მხრიდან, ანუ ვახუშტის ხიდიდან თქვენ შეგიძლია ახვიდეთ სააკაძის მიმართულებით, თუმცა უკვე სააკაძიდან წერეთელს ხიდით ვეღარ დაუკავშირდებით. ანუ ხიდზე შეგიძლიათ გადაადგილდეთ ვახუშტის ხიდიდან სააკაძის მიმართულებით, თუმცა სააკაძიდან ვახუშტის ხიდზე ვეღარ ჩახვალთ და ვახუშტის ხიდით წერეთლის გამზირს ვეღარ დაუკავშირდებით. რაც შეეხება საზოგადოებრივ ტრანსპორტს, მაგალითად 51 ნომერი ავტობუსი ან მიკროავტობუსები, რომლებიც ამ ხიდზე მოძრაობდნენ, მათი მარშრუტი შეიცვლება. ისინი სააკაძის მოედნიდან ჩავლენ მარჯვენა სანაპიროზე, შემდეგ ლაგუნავერეს გავლით ავლენ გმირთა მოედანზე, გავლენ ცირკს თამარ მეფის ხიდზე, შემდეგ უკვე გააგრძელებენ ძველ მარშრუტს. მე გეტყვით, რომ 2015 წელს დაიწყო
თბილისის მერიამ ხიდების შემოწმება, გამოვლინდა ავარიული ხიდები და ერთ-ერთი ასეთი ავარიული ხიდი არის სწორედ ვახუშტის ხიდი, რომლის რეაბილიტაციაც უკვე დაიწყო და როგორც უკვე გითხარით, სამხრივად არის გადაკეტილი, შეხოთაშორეთ ორჯერ ჩაიშალა ტენდერი ვახუშტის ხიდის რეაბილიტაციისთვის და მესამე ტენდერით უკვე გამარჯვებული კომპანია გამოვლინდა თბილისის ადგილობრივი ბიუჯეტიდან ხიდის რეაბილიტაციისთვის 2 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯება და 5 თვის განმავლობაში გაგრძელდება სარეაბილიტაციო სამუშაო. დიდი მადლობა თამარ უბაშვილმა მოგვაწოდა ამ მომწურავი ინფორმაცია. კადრებშიც კი გამოსახა მანის ყველაფერი, რასაც სიტყვიერად გვიყვებოდა. ხომ მართალია?